რას ემსახურებოდა დღეს ჩემი აღშეკოება? პირველ რიგში ახალგაზრდების ინფორმირებას ჯანსაღი ცხოვრების წესისა და ეკოლოგიური პრობლემების შესახებ. კარგი იქნება თუ ჩვენს ინიციატივას უფრო ფართო მასშტაბები მიეცემა და შემდგომ დღეღონისძიებებში მოსახლეობის სხვადასხვა წარმომადგენლები, საჯარო სკოლების მასწავლებლები, მოსწავლეები და მოხალისეები იღებენ მონაწილეობას. ახლა კი გადავიდეთ ყველაზე მთავარ ნაწილზე. 7 ივნისს გიმნაზიის სამოქალაქო განათლების საინიციატივო ჯგუფის ორგანიზირებით ჩატარდეს გასუფთავების ფართომასშტაბიანი აქცია, სადაც მონაწილეობას მიიღებენ გიმნაზიის მე-8, მე-9, მე-10 და მე-11 კლასის მოსწავლეები, მოხალისე მშობლები, ჩვენი პედაგოგები. აქციის ორგანიზატორობას მხარს უჭერენ კასპის მუნიციპალიტეტის გასუფთავების სამსახური, ჩვენი მეგობრები და მოწვეული სტუმრები. მოგიწოდებთ, შემოუერთდით ამ აქციას, ერთად დავდგეთ კეთილი საქმის გასაკეთებად, რადგან კასპი ჩვენი სახლია.